კონდიციური საფერავის ქვედა ზღვარი 22%-დან 21%-მდე შემცირდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის ლევან მეხუზლას ინფორმაციით, გადაწყვეტილება მევენახეებთან შეხვედრებზე გამოთქმული მოსაზრებების გათვალისწინებით მიიღეს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ჭარბი მოსავლის შემთხვევაში ყურძენი დაუბინავებელი რო არ დარჩეს, შიბლს მოსავლის მართვის კომპანია კახეთის რეგიონში მოწეულ 1 კილოგრამ საფერავს 21 შაქრიანობაზე ზევით ლარნახევრად 17-დან 21%-მდე კი 90 თეთრად ჩაიბარებს. ახლოვდება რთველის პერიოდი, რთველი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენაა ჩვენი დარგისთვის, ზოგადად საქართველოსთვის. ჩვენ მთელი ივნისი-ივლისის თვე გქონდა შეხვედრები მოსახლეობასთან, მევენახეებთან, 100-ზე მეტ სოფელში ვიყავით კახეთის მასშტაბით და რა თქმა უნდა, ყველა ის სურვილი, შენიშვნა, რაც მოსახლეობას ჰქონდა ამ დღევანდელ რთველთან დაკავშირებით, შეძლებისდაგვარად იქნა გათვალისწინებული. სწორედ აქედან გამომდინარე, მთავრობის გადაწყვეტილებით ის კონდიციის მაჩვენებელი, რომელიც იყო საფერავზე და გამოიხატებოდა 22 შაქრიანობაში, დაიწია და საფერავის კონდიციურობა, მაღალი ხარისხი განისაზღვრა 21 შაქრიანობით. აქედან გამომდინარე, 21 შაქრიანობაზე ზევით საფერავის ფასი იქნება ლარნახევარი, ხოლო შეგახსენებთ, რომ 17-დან 21-მდე საფერავის ფასი განისაზღვრა 90 თეთრის ოდენობით. ასევე მინდა შევახსენო მოსახლეობას, რომ ეს სქემა ჯერ კიდევ მარტის დასაწყისში, თებერვლის ბოლოს განისაზღვრა და შესაბამისად მოსახლეობას ჰქონდა მთელი პერიოდი, მთელი წელი იმისთვის, რომ შესაბამისად გაესხლა ყურძენი, შესაბამისად გაესხლა ვაზი, ვენახი და შესაბამისად მომზადებულიყო რთველისთვის. კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და განმეორდები, რომ ქართული მევენახეობა, მეღვინეობის მომავალი არის მაღალი ხარისხი, არის განსაკუთრებულობა და ბაზრებზე ჩვენი ღვინის წარდგენა იწყება სწორედ ვენახით, სწორედ ყურძნით.